გამარჯობათ, მეგობრებო. მოგესალმებით ყველას. ბოდიში გიხდით წინა მომზადებელი პირდაპირი ეთერისთვის, სადაც მივედმოვედებოდი, ახლა კიდე იმედია უკეთესად ჩამოვაყალიბებ აზრს. ხო, გული გახეთქვაზე მაქვს. რამე ისე ვთქვა, ანუ რაღაცა, აი ეს მეორე ჯერაც რომ შემოვედი, მეორედაც და რა ვიცი. ვინც არ იცის, დღეს დიდი ხუთშაბათია, ანუ ამ დღეს აღესრულა პირველად ზიარება უფლის მიერ. სადაც უკვე საათზე ნაკლებია, იქნება წითელი პარასკევი, რაზეც მახსენდება მეგობარი ლაშამარდიანის ლექსი ამავე დასახელებით. ახლა რელიგიას ცოტა ჩამოვიტოვებ და რისთვისაც შემოვედი ლაივზე, უკვე ამ წელს პირველი ლაივი თუ იმ წინას არ ჩავთვლით, მასზე ვაპირებ საუბარს. ანუ ცოტა შორიდან დავიწყებ. უცხოეთიდან ერთმა ანგელოზმა დამაკავშირა მეორეს, გავიდა მეორე დღე და ველოდებოდი ზარს და შემოდის. ყველაფერი თავისუფლად და იმ იმედით, რომ თანახმა იქნება, ანუ შვიდა. და ასევე დასრულდა. უღმესი მადლობელი ვარ ორივე ადამიანის. არ ვიცი, წინასწარ არ მეთქვამს, ვახსენო მათი სახელები თუ არა. ხო და ჯერჯერობით მალავ რა. მოკლედ, ერთადერთი ადგილი, სადაც უპრობლემოდ, ანუ სიმართლე რომ ვთქვა, ერთი იყო წიგნის მაღაზიაც, მაგრამ იქ უნდა მიმემტანა მოლბერტები, რომელიც ეკუთვნოდა იმ კაფეს, სადაც თვითონვე დამახვედრებდნენ ამას. მოკლედ, 5 მაისს ნოდარ დუმბაძის სახელობის პარკში, მზიური, გამართება ჩემი, ანუ ნიკა ძამიაშვილის პერსონალური გამოფენა, სადაც შეგეძლებათ დამსწრეს საზოგადოებას და ათვალიეროთ ჩემი ნამუშევრები. სურვილისამებრ გადაიღოთ ფოტოები, ასევე ვიდეო მასალაც. ატვირთოთ ღონისძიებაში, ან ივენტში. ხო და მაქამდე კი ასევე იდგება იქ შეცაწერის ყუთი, სადაც შეძლებთ, რომ დამეხმაროთ საღებავების, ტილოების, ფუნჯებისა და სხვა სამხატვრო აქსესუარების შეძენაში და არა მხოლოდ, ასევე უამრავი სხვა ყოველდღიურ პრობლემებსა და მოთხოვნილებებისთვის. და ასევე ზოგ შეუძლია იფიქროს, რომ ახალგაზრდა ხელფეხი გაანძლიე, წადი და იმუშავეო, მაგრამ მე გიპასუხებთ, რომ ესაა ჩემი ცხოვრება, სამსახურიც, სამყაროც და ყველაფერი ერთდროულად, უბრალოდ ყველა ქვეყანაში, რეალურად, ყველგან, თითქმის, რა ვიცი, სადაც მე ვიცი და გამიგია ინტერნეტიდან, რადგან რეალურად რუსთავი არის ჩემი ყველაფერი და საზღვარგარეთი თუნდაც თბილისში გასვლა შეიძლება ასე ჩაითვალოს. თუნდაც, ანუ არ ყიდიდნენ რა, სხვა ქვეყანაში მხატვრები არ ყიდიდნენ ამა თუ იმ ნახატს. ის არის ნამუშევარი. ანუ იმ დროს, რაც მის დახატვაზე წავიდა, ჰქვია მუშაობა. და საქართველოში ამის დამტკიცება არის ძალიან ძნელი. რადგანაც ყველას გონია, რომ ეს არის ან გატაცება, ან ჰობი, ან გართობა, ან რაიმე სხვა. და ეს მეკითხებიან, არ მუშაობ ძმაო? ანუ ეს კითხვა რა, ერთ-ერთი ყველაზე გამარჯვების შემდეგ პოპულარული მისამებების შემდეგ. მეთქი, ესაა ჩემი ცხოვრება და ოდესმე საქართველოში თუ ვერა, მისგანეთ მაინც ვიზამ ისე, რომ ამით მინიმუმ მევირჩინო თავი მეუღლესთან ერთად, რომელიც არ მყავს. და ასევე მცირედით დედას, ბებიებს,
და უბრალოდ რამდენიმე კარგ ადამიანს დავეხმარო. Ну, თუ კი ამას შეუძლებ რა. ვეიბერთელა, უშველებელი, სიგიჟის უსასრულობამდე დიდი სურვილი მაქვს ამის. და როგორც იტყვიან, ძლავრი სურვილი ნახევარი საქმეაო რა. ხო და ეს ერთი და მეორე ის რომ ნერვები მაქვს ძალიან სუსტი და უფრთხილდები ადამიანებს ვითმენ ბეურამეს უამრავი არასასურველი ხმაცმაც უხებს ნერვულ სისტემაზე არასიამოვნო ტოვებს ლაქას ალბათ თუ ასე შეიძლება ითქვას ასევე მთავარი რაცა უსამართლობა და სიუხეშე რასაც უმეტესწილად ხდებოდი სხვადასხვა სამუშაო ადგილებზე ზოგან მძლავრად ზოგან ძალიან სუსტად მაგრამ მაინც რო იგრძნობა და არ არის ეს ჩემთვის ანუ ერთი რომ მისაღები და მეორე კიდე ნუ ისაც იმადგან იმპირებისგან ვისაც ძალაუფლება ჰქონდა რა აი სწორედ გამიგეთ რომ ზოგი ჩანს რომ არის ზარმაცი, კი, მეც ბევრამეში ვარ ზარმაცი, ვაღიარე. ბევრამეში ვარ ზარმაცი და ეს კი არა, ნუ საკუთარი თავის იძულებას ვერ ვითარ რა, მაგრამ ეს კიდე სხვა თემაა, როდესაც აკეთებ შენ საქმეს და უბრალოდ მცირე რაღაცაზე რომ გედავდიან, ისე რომ ნუ ყველაფერს თავისი ისა რა, ადამიანურად შეიძლება მიმართოს სხვა თუ არაფერი. ნუ ეს კიდე ცალკე სხვა რამეა. და ანუ უბრალოდ პიარი და არიან ხალხი რომელიც უბრალოდ პიარი და საკუთარი სისულელეების სხვაზე თავის მოსახვევად რა აკეთებენ ამას რა სიზარმაცე ბევრი აქვს და ვითომ ხელოვნები თუნდაც ანუ ამ სისულელის გაპიარება რა და თავის მოხვევა ხალხისთვის მაგრამ მე რეალურად ღმერთმა დამიფაროს ვინმე გავსაჯო რა არავის არ გამშვი უბრალოდ ვახსენე ეს რომ მე ვწდილობ არავისთვის არაფერი არ მივქარო, არც არავის არაფერი არ მასაუბნა რა. რეალური როგორიც ვარ, ისეთი ვარ რა და ასეთი ვიქნები იმედია ცხოვრების ბოლომდე. ხო და ვინც მიცნობს რეალურად ან ასე ვირტუალურად გრძნობთ და ხედავთ საკუთარ ცხოვრებას ჩემს ნაწერებსა და ნახატებში აულებთ პარალელებს, მეკითხებით და მეც სურვილი მაქვს რომ დაგეხმაროთ, დაგამშვიდოთ, რაიმე აზრი გირჩიოთ, როდესაც თვითონ ჭირდება სერიოზული მინიმუმ ფსიქოლოგი მაინც რა. შეიძლება ფსიქიატრიც არ იმაშველი მოურიცხავ. Ну, რა ვიცი. გონი გადავედი მცირე გადახოვებით სხვა თემებზე, სადაც შევეხე, ну, ასიძა ხო, ახლა შემიძლია დაგანახოთ ექსკლუზიურად ჩემი ერთი ნახატი, რომელსაც დღეს ვხატავდი და ლაივამდე მოვრჩი. მე ისე ვფიქრობ, მაგრამ შეიძლება 5-6-მდე რამე დავამატო, შევცვალო და ასე შემდეგ რა. ხო, ასევე სამწუხარო ის არის, რომ კაი ხარისხი არ აქვს ვიდეოს და შეიძლება ან მომსისხე, ან შესულების ხერხი, ან ფერები, ან მოსმები, ან სხვადასხვა რამე ისე არ გამოჩნდეს და რა ვიცი, იმედია ნახავთ და სხვა თუ არაფერი ხასიათს მაინც დაიჭერთ ამ ნახატის. მაიცეთ. ეგეთი და სველია, აი მაშია რა ქვია, ზეთში. არ ვიცი როგორ ჩანს. აუ მე რო ხედავ კამერაზე ძალიან ცუდა ჩანს რეალურად ბევრი საღებავია და შენარები და ასე შემდეგ და უკეთესი უნდა იყოს მაგრამ ერთ უასწორებ ზუსტად ისე როგორც არის ნუ ახლა ამას დავდებ და განვაგრძელებ საუბარს ახლა დაგიბრუნდებით აი ცოტა მასაკნა გადამედო საგებავე. ხო და ნუ მოკლედ ასეთი თემა. ხო, ერთხელაც გავიმეორებ.
ანუ ამ ლაივში უკვე მეორე. თუნდაც, ანუ იმას რო 5 მაის ნოდარ დუმბაძის სახელობის პარკში, ანუ მზიურში ჩემი გამოფენა იქნება, სადაც დამსწრეს საზოგადოება ჩემს შეძლებს დაათვალიეროს ჩემი ნამუშევრები, სამე ფოტოები საკრიფტოს ღონისძიებაში გადაიღოს, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ისევე შესაწირის ყუთი იქნება, სადაც სამხატვრო აქსესუარები, ფუნჯები, ტილოები, საღებავებისთვის შესაძლოა შეგროვდეს რაიმე მცირე თანხა, ასევე პირად მოთხოვნილებებს და პრობლემებს და ასე შემდეგ. არ მინდა ეს ამაზე გავამახვილო ყურადღება, რადგან წუწუნში არ გადაიზარდოს ეს, რადგან რეალურად წუწუნი არ მიყვარს და არ მინდა როა ეს მოთხოვნილებები და პრობლემები ავსახო და ასე შემდეგ. და რა ვიცი, ახლა კიდე დაგემშვიდობებით სასიამოვნო რამდენიმე სიტყვით, საუკეთესო სურვილებით, ასევე დიდი მადლობა ყველას, უკლებლივ ყველას, ვინც ის პოსტები გააზიარა, როდესაც მე ვეძებდი უფასოდ რაიმე ნახატების გამოსაფენ ნებისმიერ ადგილს. მადლობთ იმისთვის, ანუ ახლაც რომ მიყურებთ, დროს რომ მითმობთ, დიდი მადლობელი ვარ თქვენი. და რა ვიცი, მადლობა ყველას და თქვენს იმედზე ვარ მეგობრებო. და რა ვიცი, შეგიძლიათ გაუზიაროთ ეს ღონისძიება თქვენს მეგობრებს, ასევე მოიწვიოთ ისინი და მობრძანდეთ მათთან ერთად. ასევე მადლობთ ყურადღებისთვის, მიყვარხართ, გარდაბრძანდებოდეთ და რა ვიცი, ღმერთი თქვენკენ, ჩემკენაც და ვინც გვიყვარს, უყვარვართ და ვისაც ამ მომენტში ყველაზე ძლიერ სჭირდება მათკენაც. რა ვიცი, დროებით, შეხვედრამდე, ნახვამდის, აბაჰე, აბაჰო და რა ვიცი, ყველაფერი საუკეთესო, იხარეთ და იბედნიერეთ. მადლობთ ყურადღებისთვის. კარგად.